საკანონმდებლო ორგანოებში ამის შესახებ კანონებს იღებს ხალხი, რომელსაც თავის სიცოცხლეში საერთოდ სუნიც კი არ გაუგია. კუბდარიც კი არ უჭამია, რომელსაც ის კანაფის თესლი იყო მომნეული. მე უფრო მეტსაც ვიტყვი, მოვითხო, რომ შემდეგში ეს პირველი ეტაპი თან შემოიფარგლოს, რომ შემდეგში მოხდეს ლეგალიზაცია ინდონეზიაში, როგორც არის ჰოლანდიაში, ნიდერლანდებში. თქვენ ახსენეთ, რომ ადამიანები, რომლებიც კანონსილენ, სუნიც არ ეცია. ხო არა აძლევთ რეკომენდაციას ჩვენ პარლამენტარებს, რომ თუნდაც ერთხელ დასინჯოთ. ჩავინე ჰოლანდიაში, კაც. აქ რომ გასინჯოთ, კანონს დაარღვევენ, კანონი არ უნდა დაარღვიო, კანონს იდიოტები არ უყვებენ. ჩვენი ხალხი კანონს ვერ ცულის. ჩადი ჰოლანდიაში, იქნება დართულია, მივიდეს, შევიდეს ოფიციალურად, ეგ არაფერი პრობლემა არ არის. შევიდეს კაფეში, მოწიოს, გასინჯოს, რა არის, რა წარმოადგენს. აი, იმას თუ ბჭყალებში თქვა ლონკა დაეწყო, ორი ვარიანტია რა, ან მეტყუიო, ან ის არის იდიოტი და რაღაცები დაეწყო რა. მე როგორც შვილის დედა ვფიქრობ, რომ ალბათ არ უნდა იყოს ეს. ეს ჩემი აზრია, არ ვიცი, მაგრამ შეიძლება უნდა იყოს დაშვებული, მაგრამ რაღაცა კანონიერი ფარგლები უნდა არსებობდეს. ჩემი აზრია ინტერესია. კი, თქვენი აზრი გვაინტერესებს. ევროპული ცხოვრებისათვის საქართველოს მენტალიტეტი ძალიან და შეიძლება უშედეგები მოწოს, თორე ისე ცუდი არაფერი არ იყოს ლეგალიზაცია. ადამიანი თუ თავის თავს აკონტროლებს, დოსტოევსკიმ თქვა, რომ თავისუფლება იმას კი არ ნიშნავს, რაც გინდა ისილეპარა გააკეთო. თავისუფლება იმას ნიშნავს, რომ საკუთარ თავს ფლობა დევნა. იყოს მარე ხონა მერე რა, ბევრი მდგომარეა განსხვავდება სიგრძეზე. მაგრამ ჯერ არ ვარ თქოს თმაისთვის. ბევრი, როგორ გონიათ, მოსემ რატო ატარა 40 წელიწადი ისა უდაბნოში და ქანაანში ატომი იყო, მაინც რატო 40 წელიწადი? იმიტომ რომ ზათ არ იყვნენ მანამდე. არის მანამდე ახალი თაობა უნდა დაბადებულიყო. იმან მოიყვანეს. ახალი თაობა ეს გარდამავალი პერიოდია და ცოტა ცუდად აი თუნდაც ექსტრავაგანტური ჩაცმულობა აქვს თქვა და ევროპული ცხოვრება. ცუდ იმას იწევს ასოციაციებს ადამიანებს. შეიძლება ძალიან ცუდი შედეგი მოიტანოს მანამდე, თორე ისე პირადად თუ მე თვით ხო არაფერი პრობლემა მანდ არა. იმიტომ რომ აზიანებს ადამიანის ორგანიზმს ეს და გაუთვალისწინებელი შედეგები შეიძლება მოყვეს ამას ადამიანისთვის. როგორც თავისთვის, ისევე სხვისთვის. ა დაშვებული არა. არა ძმაო. ა მაგას არავის არ უსურს. არა. არავის არ უსურს. რატო თქვენი არგუმენტი? არა, არც მეც მეზიზღება და მომავალ თაობის პასპაგიტო არ გავიმეტებ. ეგ არ არის კარგი. არ არის კარგი, ვიცი მე. თქვენ სახელი გვარი თუ შეიძლება? აუ, ეხლა რა, რაღაცა საჭიროა, ვიყო. ლეო არ მოკი. არ უნდა იყოს. რა თქვენი არგუმენტი რა არის ამ შემთხვევაში? რატო? არ არის კარგი და იმიტომ აპარავიც. არგუმენტი მე ჩემ გარშემო არავის არ მოუხმარია, მაგრამ კარგი არ არის. ნამდვილად ვიცი ეს. რა ვიცი, არა ძალიან ჩემთვის ძალიან მიუღებელია. აი, რა არის ამ შემთხვევაში თქვენი არგუმენტი? რატოა მიუღებელი ეს? იმიტომ მიუღებელი მაგეთ ყველა მამაკაცი მგონია, რომ ყველა არის ხელიდან წასული, ვინც მაგას ეწევა და ვინც მაგას აკეთებს, რა ვიცი. არა, ეჩქარელა. ერთს. აიგო. არა, ძინავები ვერ უქნები, იმიტომ რომ თუკი მაგით მაყოფილებიან და თავი აწუმლებს ისულებენ. ყველა თავის სურვილი აქვს.